pensa, però invece la messa aperta qua. დასავლეთის სარდლობის მესამე ქვეითი ბრიგადის საინჟინრო ასეულის პირადი შემადგენლობა ჩართულია ახალი კორონა ვირუსის ეგრეთ წოდებული COVID-19-ის წინააღმდეგ პრევენციულ ღონისძიებებში. აღნიშნული ღონისძიებების ფარგლებში საინჟინრო ჯგუფების მიერ საკონტროლო გამშვებ პუნქტებზე ხდება საავტომობილო საშუალებების სპეციალური სადეზინფექციო საშუალებების დამუშავება. მილადი შემადგენლობა მოტივირებულია იყოს ქვეყნის სამსახურში ნებისმიერ სიტუაციაში. თავდაცვის ძალების დასავლეთ სარდლობის დაქვემდებარებული ქვედანაყოფების სამხედრო მოსამსახურეები დასავლეთ საქართველოში შექმნილ საკონტროლო გამშვებ პუნქტებზე მოქალაქეებს აძლევენ ახალი კორონავირუსის საინფორმაციო ბუკლეტებს.